Papana kebaza pruhi, deda i gwerthqebze mokallatebuli iqo. Male 6 gwerthqi gatqda da chuchulebi aqoitqoitadnen. Erti gharcheboda. Qelaze didi da ruhi gwerthqi, utravadito. Gamarjoba ixvo. Rogor axar, ixvo. Gamarjoba mezovlebo. Chemi, patara chuchulebe. Bolos meshvidets gatqda da gaburtsknili. Ushno chuchuli ambotsura. Shavi niskardi khonda da sadzageli khmit qiqinebda. Aseti makhinji chuchuli gina khavsadme. Oi, rogori gaburtsknilia. Silomazit ver daikvekhni, magram mains miqvarkhar. Მეორე დღეს იხმა შვილები. ბორში ცურვის სასწავლად წაიყვანა. ვინც მახინჯი მოკრა? მომყევი შვილებო. ეს რა მახინჯი შვილი ხოლია იხსო? ეჩურჩულებოდნე მახინჯია. მოდით ნახეთ იხს რანაირი ჩუჩული ხარ. Я уж не вин мия. Собрало чучулс. Кули могута да. Акцева гадацура. Мардат моусва фехები. Тбори гадацура да лерцмияши шезура. Карга ханс. Уцеп топების батка будки атқда. Ჩუჩულსეგონა, უშნო რომ ვარ, ამიტომ მოკლას მიყირებელო და შეშინდა. როგორც კი დაღამდა, ჭუჭული ლერწმებიდან გამოძრა და ტყეში შერგო თავი. მალე ერთ ქოხს მიადგა. ქოხში დედაბერი ცხოვრობდა, ბებერ კატასთან და ქათამთან ერთად. ჭუჭული რომ დაინახეს, მათაც სიცილი დააყარეს. Ამარაფერი ეს სახლიდან გააგდეს. ვაი! მოშურდი აქედან შემახინჯო. ამარაფერი გესაქმება. ვაი! ატირებულმა ჭუჭულმა ბევრი იარა თუ ცოტა ერთ პატარა ტბას მიადგა და მის პირას მარტო დასახლდა. გადიოდა დრო. ხებს ოცლები Александр, ხული და გამოთვა. თოვლი და ყინულიც დადნა. ერთ დღეს ჭუჭულმა ცაში ულამაზესი ფრინველები დაინახა. გრძელი თეთრი კისრები მოეღერებინათ და სადღაც მიფრინავდნენ. რა მოხდენილები არიან? ნეტაო, მეც მათ სავით ლამაზი ვიყო. ვისპირა პატარა დაძმა გამოჩნდა. ყვავილებს კრებდნენ. ტბაში მოცურავე ფრინველი რომ დაინახეს, ახტაცებულებმა შეცახეს, რა მშვენიერიაო. შეხედე, რა ლამაზი კეთია. ასეთი ლამაზი კეთი არასოდეს მინახავს. შეხედე, რა ლამაზი კეთია. ბავშვების ლაპარაკმა მახინჯი ჭუჭული გააოცა.
ტბაში ჩაიხედა და დაინახა, რომ თლად შეცვლილიყო. წყლიდან რუხი ჯუჯულის ნაცვლად გრძელკისერა ქათქათა თეთრი გედი შემოსცქეროდა. რა მშვენიერია! რა ლამაზია! გედმა გაიხარა, ცაში აიჭრა და ტბას შემოუბრინა. ის ახლა ყველაზე ბედნიერი ლამაზესი გედი უამბ.